იავნანა საფრანგეთში საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. მსოფლიოში აღიარებული ქართველი მომღერლები პარიზის საკონცერტო დარბაზში იმღერებენ. ღონისძიება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრებიდან 35 წლის თავს ეძღვნება. სამების საკათედრო ტაძრის მგალობელთა გუნდი პარიზული გასტროლებისთვის ემზადება. საფრანგეთის ისტორიულ დარბაზ სალპლეიელში მათ 18 მაისს უნდა იმღეროთ. ჩვენი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უწმინდესი სადმე მიზნული კონცერტში მონაწილეობა. ჩვენ შევასრულებთ მის დაწერილ საგალობლებს და ასევე შესრულდება ძველი ტრადიციული ქართული საგალობლები, საეკლესიო და ხალხური სიმღერები. იავნანას მიერ ორგანიზებულ კონცერტში მონაწილეობას 200-ზე მეტი ქართველი მუსიკოსი მიიღებს. ეს არის ჩვენი სამების გუნდი, ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, ანსამბლი შვიდკაცა, ოპერის გუნდი და სოლისტები, მსოფლიოში მოღვაწე ქართველი საოპერო ვარსკვლავები. კონცერტში მონაწილეთა შორის არიან პაატა ბურჯულაძე, მარიამ როინიშვილი, ლიზა ბაგრატიონი, თამარ გვერდითელი, თეონა დვალი, ანსამბლი შვიდკაცა, ნატო მეტონიძე. ვასრულებ ბიძინა კვერნაძის არიას შუშანიკის წამებიდან. მე მგონია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი არც ერთი კონცერტი არ არის ყოველ შემთხვევაში ამ ჩვენ ბოლო დროის ისტორიაში. ღონისძიება თემატური თვალსაზრისით რამდენიმე ნაწილად იყოფა. კონცერტი ძველი ქართული საგალობლებით და ხალხური სიმღერებით დაიწყება. შემდეგ საოპერო და საესტრადო მომღერლები ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებებს შეასრულებენ. კონცერტის ბოლოს კი მაყურებლები კათოლიკოს პატრიარქის საგალობლებს მოისმენენ. საღამოს თვითონ ქვია სანქტუს, რაც თქვენ იცით, რომ ნიშნავს წმინდა არს და მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან ქართველი სოლისტები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საღამოს ექნება განსაკუთრებული გამოხმაურება. მოდის იქაური პოლიტიკური ელიტა, კულტურის წარმომადგენლები მოდიან, დიპლომატიური კორპუსი მოდის. კონცერტს ზვიად ბოლქვაძე და ნიკოლოზ რაჭველი უდირიჟორებენ. მუსიკოსები საქართველოდან პატრიარქთან ერთად გაემგზავრებიან.